და სადაც არ მეკარები დაიწყები, აბა რა. რას ეხახურები ყველა? მე საერთოდ სულ მეცოდები რა, გადაღლილი. ამან რო თქვა კიდე ხო ვიცი, რომ შენ რას აკეთებ ეს გამოგები. გუშემაც კი რომ მიყიდულები. ამან არის პედრასი პროფესორი. დიდი კაბელი ვარ, იმასაც ვიფხულობენ და ელექტრობაში ვერ ეყო. ის მაინც მე უნდა აი კიდე მიდექი. აღარ გეკახოთ რა, მოხერხო. აქედან თუ ვიდე. სამფლაზე ნოლი ეჩვენა, ბოლო 002 რაღაცა გვეჩვენა, ბოლო 0 არა, ადრე არა. ირაკლი არ შემოგხმაურებდი, როგორც ის ირაკლი. კი. აი ეს რადები გავაკეთებ და ერთი ორი კვირა ვამუშავებ. ანუ მონახები ახერხებს გადიდება. მე უკან მოდელი დააფინე. სადაც მე უთხარი? აა, აი თუ კი უთხარი, რას ვლაპარაკობ ძვირიო და აი. ძვირიაო? ხო. ეს თუ ძვირია, მაგის არის რაღაც განკეთებულები არ არის. აი ეს მაგის. მაშინ შევიტანე. კომპიუტერში. მართლა გავუშვა. რატო არ უნდა გავუშვა? რატო არ? არა, ძალიან ხანია ვიდა. მე მგონი უკვე ორი ჩვენ გვაჩერებდი ერთი. ჩაო, გამოვიდა რომ ფულიანი ვიდა ვიღაცას საფავე და წაგიყვანე მიკითხე და დაგიყვანე. და მომისმინე რა. შენ რაც ის გადაწეთ რა თუ. და მიგავდე და რა ქნა იცი? სიარული დაიწყო საქმე, მეთქი გააჭიდი რაღაცა თავით პაგრიშკა მოიტანე დაუდეთ იმან ჩააქრუცა. ვიბრაცია აბა. კიდევ ეფექტური ისე გამიგია რომ რო არაფერი არ უნდა გერგა. თვითონაც არ იციან რა. მგონი თვითონაც. კი რა შეიძლება რომ მართლა ვიყო, მაგრამ თავი მესამას. რა არის იცი ის არის შენ მე ძალიან პატივცემ ახლა შაქარი რა საიდან არ მგავ დიაბეტია და 500 ერთად ვიყავით ეკიპთან და კაცმა კაცი გაგიზა შენ მკითხე და აბა სასწრაფო წამლები და აბა ისა და აბა ესა და ან კიდე როგორ რა რო იყიდო და 100 ლარი ჯდება სამწამალეა 100 ლარი და მე ვთქვა რა მოხდიო თორემ არ ვიცი რა არის გვარი და რა ამასობაში ეს დროს მომიდის და ბოდიში ჩემი დახარ ფეხებზე დაიკიდეს ხო რა მაშინ ბოლო მე წავალ ბოლო და კარგად მე მისმენი ქვეყანა ხემის გულზე გატარებ და მე საშუალო არა, ჩართო და ის არ მინდა, უბრალოდ ახსენე, ხო, ამიხსენე. ელემენტარულად. გაშლილი. და აკუმულატორი კარგად დადენილი იყო. დიახ. ჩვენ შეგვიძლებოდა ერთი რამე გაგეცება, რომ არ გაგჭირდებოდა ეხლა ჭირდება ხოლმე მაინც ეს პრეაბრაზოვაწილი ჩასაცველი ესენში. ცოტა ხნით ჩავთავთ ხოლმე რომ ეხლა ძალას რომ მიცემს, აი ეს პირველადი წლები იკვრება ეს აი ეგ სტოჩი ის რო გავა ნაპერწკანი. უკვე წამში 50 ჯერ წყვეტავს. ესე იგი სიხშირეზე არ გადაბარა კი 50 ჰერცია. მაგრამ ყველაზე საინტერესო ის არის რომ ამას მიერ ძალიან მიზეზი. ეს არის 400 ვატიანი გარდამქმნელი. მაგრამ ვღებულობ 5 კილოვატს. 400 ვატი მთლიანად არ გჭირდება. ჩვენ მიგვაქვს სადღაც 0.4 ამპერი. ესე იგი მიგვაქვს 0.4 ამპერი, ეს არის სადღაც 40 მილიამპერი და ვიღებთ 5 კილოვატს. აი ეს არის უბრალოდ მე ჩავატარეთ ცდები რომ მიღებული ენერგიიდან დავიწყეთ აკუმულატორის დატენვას. დღეს მეცნიერები ამას ეძახიან პერპეტუუმობილეს, იმიტომ რომ თავის მიღებული ენერგიიდან იტენება თვითონ. წლები იკვრება. ნუ მე ჩვენ ერთი წრა შევატარეთ და რატო ისაქენეთ მე? რატო ბოლომდე ის არ ისაქენეთ ეს? მე მოხდა ერთი რამე ძალიან მოხერხებელი იყო. ძალიან მოხერხებელი იყო ვაკუუმში. გავაკეთეთ. ეხლა ჩავთართ აბა. ყველაფერს ვთქვათ. აკუმულატორი ჩამოავთ ცოტა რა. კი, ჩამწვულია ესენი. რომ ნახოთ აბა. აქედან დავიწყე. პირდაპირ ესე ერთი დისკი და ნახე. გაიცი თემო ეხლა. გამოჩ. ერთი პატარა. გაიცი. აი გამოჩნდა ნაპერწკალი უკვე. გასიმში დარჩება ეს ნაპერწკალი ჩართული რო გამოხდა? აი რო გამოცეთ უკვე ქსელიდან უკვე აკუმულატორზე მუშაობთ. შეგვიძლია ის სად არის? კლეში. აბა. ეჩაქი ხო რა და აი გავუძლევთ. აი 0.4 ამპერი მიგვაქვს დანადგარში. გარდამავალი 4/10, მეათედი. ეს ხედავ. ეხლა ისეთნაირად დადექით ემო რომ შუქმა არ შეუშალოს და დააფიქსიროს რა ეს. მოეფარე პირიქით რა თუ რას. იქეთ დადექით, არის აი რა. დაცეთ ემო იცი როგორ აქვს ნათ. ხედავ მე იქ რამდენსაც წერს. გამოჩნდა ხო? კი. 25 1 2 0 25 ამპერი მივიღეთ უკვე. ეხლა ჩვენ უნდა გავაკეთოთ ჩავატაროთ ეხლა შემდეგი ცდა. ესე 25 ამპერს ვღებულობთ. 0.4 მიგვაქვს. მოდი ვცადოთ ეხლა ერთი რამე. ჩავთოთ აკუმულატორის. ჩავთოთ აკუმულატორის დამტენი ჩვენ მიღებულ ენერგიას. თან ისე რომ გამოჩნდეს თემო რა. ხედავ. ეს ესე იყოს ეს. მაღლა იყოს, უჯობია რა, გამოჩნდება კარგად მე ეს. ეს ნულია, ის ფაზა. ეს ჩავდეთ ჩვენ გამომავლებზე დამტენი და ეხლა ამას უერთებთ აკუმულატორს. მე მივჩახსენე აკუმულატორის. არა, ჯერ იყოს, რატო ჩავხსნე? ჯერ ესე იყოს. ეგ იგივე ეფექტია რა, რაც იყო, მაგრამ არა, ნუ იყოს, თემო. იყოს. ჯერ ესე გავსიმჯოთ და მერე უკვე მეორენაირად. მერე უკვე საერთოდ მოვაცილოთ აკუმულატორს. აბა. ეხლა ეს ცდა ჩავატარებთ, ეხლა რა შვები? აკუმულატორი მაინც გვაძლევს ამ ენერგიას, მაგრამ როდესაც დაждდება, რომ ვცადოთ ეხლა რომ ჩვენვე მიღებული ენერგიით დავტენოთ, ესე იგი შევკრაწრები. ალბათ ისევ ეხლა აკუმულატორი ვერ არის თავის სიმძლავრეზე და პატარა ბიზნი დაჭირდება. მოხსნილი აკუმულატორის უნდა არა, არა. გავუშვით წინ. არა, რომ მოხსნილია? არის. არის. არის, ხო ხო გესმის. კი. ეხლა თუ რო ჩავთე. გამოხდი ეგ აკუმულატორი. შეინარჩუნო. შეინარჩუნო. ეხლა გასინჯეთ ემო. რა მიგვაქვს ისევ. დანახე კარგად რომ გადაიგოს. 0.2, 3, ნუ 4-ზე ავა ისევ რა. 0.3, 2, 3 ამპერი. რა მოხსენით ემო? ეხლა ვნახოთ რამდენს გვაძლევს. თემო ეს არ გამოჩნდება რა. ჩა. ხედავ. 24 ამპერი. ეხლა რატო? მოდი ეხლა გავსინჯე აი ეს. რამდენი მიაქვს დამტენს? 1 2 და 8. 2 და 7, 2 და 8, 2 და 5, აი. 2 და 8 მაქსიმუმი ხდება უკან დაბრუნება. აი ეგ ის არის. ხო, რაც დამტენიდან ადლევს იმაში, აკუმულატორში. დამტენიდან აკუმულატორში მიდის რამდენი? 6 და 4, 6 და 0 ამპერი რა, 6 ამპერი. კაი, ეხლა 6 ამპერი, მაგრამ ის დაბალი ძაბის ხო, ის დაბალი ძაბა. გამოცდილი. ეხლა შემდეგი წელი ჩავატარებთ. ეხლა თუ ჩვენ შეგვიძლია ჩვენი მიღებული ენერგიიდან დავტენოთ აკუმულატორი, გარდამქმნელს მიაწვდის ენერგიას აწვდის და ნუ ეს უკვე შეკრული წედია. სანამ აკუმულატორი შიგთავსი გაუძლებს, იმუშავებს. ენერგია გვექნება. მაგრამ მოდი აქედანაც რომ დავიზღვიოთ თავი რომ აკუმულატორიც მოვაცილოთ, მოდი მოვაცილოთ. აკუმულატორი ჩავხსნათ. ჩამოვხსნათ. მოვხსნათ აკუმულატორი და შევ გავსინჯოთ ხო? ეხლა გავსინჯოთ, მაგრამ ეხლა საწყისი ენერგია დაგჭირდება, ამიტომ გამოვიყენებთ ისევ და ისევ გარდამქმნელი ქსელიდან სტარტისთვის გამოვიყენებთ ენერგიას, როგორც კი იქ მივიღებთ ენერგიას. კი ბატონო. ენერგია მივიღებთ, აი ეხლა უნდა გამოვხსნათ. ენერგიას აღარ ვიღებთ არცაიდან, ჩვენივე მიღებულ ენერგიაზე მუშაობს. მაგრამ აქ ეხლა შეიძლება მეორეც გაკეთებო, მაგრამ სტარტი მაინც ეს სასტარტო ენერგია ყოველთვის დაგჭირდება. შეგვიძლია პირდაპირ დავამოკლოთ და გადავიდეთ, აი 220 გვაძლევს ხო გარდამქმნელი, ჩვენც 220 ვღებულობთ. მაგი ბოლოს. ეგ უკვე ბოლოს უნდა გავაკეთოთ ეგ ცდა რომ თუ არ გადავღებთ კაია. ეგ ცოტა სხვა. რამდენი იყო? 0323 ნუ. 23 იქით იყო. მეტი გამოიწინა თუ გამანახებელთი კარგად. გამოჩნდეს რა. ნუ რა თქმა უნდა. ერთი კარგი. კი ბატონო. რაც არ არის. ინერცია იძახით აქედან გამოხდა. ხო, აი ეხლა ამასაც უნდა გამოიწი თემო. აქ აქ თემო აქ. აი მაგის გამოწვა აღარ დაგჭირდება. აი ეხლა დავაკვირდეთ. აგერ მოდი აი. აი გარდამქმნელიდან ჩვენდან აი რომ გამოგცავს რა ინერციით შეინარჩუნებს კიდე ესე იგი ენერგიას. რა? ესე იგი რამდენი როდის იყო მას იმას დიდხანს იყო ქონდა ინერცია. ისე სხვათა შორის ეს სქემები თუ არის გადაღებული რა? ის ყველაფერი აი კიდე გადავიღებ ახლა არ არის პრობლემა. გადავიღე ის. ხო, არაფერი ტრანსფორმატორი, გამმართველი და ეს რაღაც. ხო, გამმართველი ესეთი არაფერი. სამი ამბობს იქ ჩართვაში აქვს. ჩემთვის რაც არ არის მე აქ არა ვარ. ბატონო ეს წამიერი გასულია რა რომელზეც ეხლა დიახ ისა როგორც კი შემოვა ქვევით არის ჩასული როგორც კი შემოვა რა აი